მოგესალმებით, მივესალმებით ელემაყურებლებს. Მინდა გაცნობოთ საქართველოს პროკურატურის ინფორმაცია დეკანოს გიორგი მამალაძის დაკავებასთან დაკავშირებით. 2017 წლის 10 თებერვალს საქართველოს პროკურატურის თანამშრომლების მიერ ჩატარებული საგამოძიებო მოქმედებების შედეგად მკვლელობის მომზადების ფაქტზე ბრალდებული სახი დაკავებული იქნა დეკანოზი გიორგი მამალაძე. Დანაშაულისათვის, რაც გათვალისწინებული არის საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 18 ასმერვე მუხლით. Აღნიშნულ ფაქტზე გამოძიება დაიწყო 2017 წლის 2 თებერვალს ერთ-ერთი მოქალაქის განცხადების საფუძველზე, რომელმაც მომართა საქართველოს პროკურატურას და მიუთითა, რომ მისმა ნაცნობმა მამა გიორგი მამალაძემ სთხოვა სიცოცხლისათვის საშიში შხამიანი ნივთიერების ციანიდის მოპოვებაში დახმარება, რომლის გამოყენებითაც ამ უკანასკნელს, როგორც შეხვედრისას გამცხადებელმა გაარკვია, უნდა მოეხდინა მაღალი იერარქიის სასულიერო პირის სიცოცხლის ხელყოფა. Აღნიშნული განცხადების მიღებისთანავე საქართველოს პროკურატურაში დაუყოვნებლივ დაიწყო გამოძიება და დაიგეგმა და ჩატარდა შესაბამისი საგამოძიებო მოქმედებები. Გამოძიები დადგინდა, რომ მამა გიორგი მამალაძე განცხადებელს სთხოვდა შემჭიდროვებულ ვადებში შხამიანი ნივთიერების ციანიდის მოძიებას, რის სანაცვლოდაც იყო მზად გადაეხადა გარკვეული ფულადი თანხა, ხოლო თავის მხრივ გაწეული დახმარებისათვის განცხადებელს პირდებოდა მომავალში გარკვეულ არამორწმუნე სარგებელს. Როგორც გაირკვა, მამალაძე აპირებდა გერმანიაში გამგზავრება, სადაც პატრიარქი იმყოფებოდა სამკურნალოდ თავის თანხლებირებთან ერთად და მას შხამიანი ნივთიერება სჭირდებოდა გამგზავრებამდე. Როგორც გინდება დეკანოს გიორგი მამალაძეს, რომელიც ამავდროულად იყო საქართველოს საპატრიარქოს წმინდა იოაკიმე და ანას სახელობის სამედიცინო ცენტრის გენერალური დირექტორი, სამსახურეობრივი საქმიანობიდან გამომდინარე სისტემატიური ურთიერთობა ჰქონდა კათოლიკოს პატრიარქთან და მის უახლოეს გარემოცვასთან. Გამოძიების ამ ეტაპზე მოპოვებული მტკიცებულებებით ირკვევა, რომ გიორგი მამალაძე ამზადებდა ერთ-ერთი პირის მკვლელობას, სწორედ ამ მიზნით მან შეიძინა გამოძიებით ამ ეტაპზე დაუდგენელი პირისაგან შხამიანი ნივთიერება ციანიდი, რომლის გამოყენების შემთხვევაშიც გარდაუვალი იქნებოდა სასიკვდილო შედეგი და სისრულეში იქნებოდა მოყვანილი ბრალდებულის დანაშაულებრივი განზრახვა. 2017 წლის 10 თებერვალს საქართველოს მთავარი პროკურატურის თანამშრომლების მიერ გერმანიაში გამგზავრებამდე თბილისის საერთაშორისო აეროპორტში ბრალდებული სახი დაკავებული იქნა გიორგი მამალაძე, ხოლო მისი ბარგის შხრეკისას ამოღებული იქნა ფარულად შენახული შხამიანი ნივთიერება ციანიდი. ამავდროულად გიორგი მამალაძის საცხოვრებელი ბინის შხრეკისას ამოღებული იქნა კოსტარული წესი დამზადებული უნომრო ცეცხლასროლი იარაღი და 6 ცალი საბრძოლო ვაზნა, რომლებიც მან მარცხაწინააღმდეგო შეიძინა და ინახავდა თავის საცხოვრებელ სახლში. გამოძიების ამ ეტაპზე მოპოვებული მტკიცებულებების საფუძველზე მთავარი პროკურატურა მუშაობს რამოდენიმე ვერსიაზე და ყველა მიმართულებით ინტენსიურად გრძელდება საგამოძიებო მოქმედებები. 2017 წლის 12 თებერვალს საქართველოს პროკურატურის შუამდგომლობის საფუძველზე თბილისის საქალაქო სასამართლოს განჩინებით დეკანოს გიორგი მამალაძეს აღკვეთი ღონისძიების სახით შეეფარდა პატიმრობა. გამოძიება გრძელდება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 18 ასმერვე და 236 მუხლებით, რაც საშიელი სახე და ზომად ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 7-დან 15 წლამდე ვადით. და ბოლოს, მე მინდა მადლობა გადაუხადო იმ მოქალაქეებს, რომელთა ვინაობას ამ ეტაპზე გამოძიების ინტერესებიდან და უსაფრთხოებიდან გამომდინარე ვერ ვასახელებთ, რომლებიც გამოცხადენ პროკურატურაში და ჩვენ მოგვაწოდეს აღნიშნული ინფორმაცია, რომლის საფუძველზე ჩვენ შესაძლებლობა მოგვეხცა, მოგვეხდინა აღნიშნული დანაშაულის პრევენცია.